მოგესალმებით საყვარელო გამომწერებო და არქისტურებო, ეხლა გავაკეთოთ გაშლა ერთ ვარიანტზე მისი ფიქრები და რას გიმალავთ. ნახოთ ჯერ რა ენერგიებში ხართ, აქედან გამომდინარე მიხვდებით თქვენია თუ არა ვარიანტი. წახვედით თქვენ, ალბათ, ბევრი დაცილებული მიყურებთ ეხლა. მაგრამ არის ოცნებები, ემოციები, იმედგან ნახეთ რამდენი თასები, ანუ ძალიან ემოციურ ტალღაზე ხართ ეხლა, სენტიმენტალურ ტალღაზე ხართ, შეიძლება ყველაფერზე გეტირებოდეთ. ძალიან ემოციებს ხართ აყოლილი. ძალიან იდუმალ ენერგიებში ხართ, თქვენც ვერ იგებთ თითქოს ეხლა რა გემართებათ. ნუ გული გაქვთ გატეხილი და აქედან გამომდინარე ხართ ესე ძალიან ემოციებს აყოლილი. აქ საჭიროა ცოტა დამეწდეთ, ცოტა რეალურად შეხედოთ ყველაფერს. პრაგმატულად შეხედოთ, ტვინით შეხედოთ და არა ემოციებით. ამ შემთხვევაში თქვენ იქნებით გამარჯვებული და თქვენ გექნებათ ახალი დასაწყისი, მნიშვნელობა არ აქვს ახლა ამ ადამიანთან თუ ზოგადად თავის იგრძნობთ კარგად, რაც მთავარია. ნახოთ ახლა მისი ფიქრები. რას ფიქრობს თქვენზე? ან წყლის სტიქია, ფიქრები ნამდვილად არის აქ. გრძნობებიც არის. შეიცვალა ყველაფერი ამას ფიქრობს. და რას ხედავს, რა შეიცვალა? ბევრი კონფლიქტებია თქვენ შორის, ბევრი გაუგებრობა წასვლა. ხო, აქ ეს გაშლა მოხდება იმას, ვის ხართ დაცილებულები, ან მინიმუმ ხართ დიდ მანძილზე, შეიძლება ადამიანს სხვა ქვეყანაში გადასვლა მოუწია, ან შეიძლება მენტალურად იყოთ ძალიან დიდ მანძილზე ერთმანეთისგან და ანუ ეს შეიძლება ადამიანი გვერდზე გეჭდეთ, მაგრამ გრძნობთ, რომ რაღაც შორს არის ადამიანი, აი ეს აუცილებლად იქნება. რას ფიქრობთ თქვენზე? თქვენ მისთვის ძალიან შემდგარი, ლამაზი, თვითდაჯერებული ხართ. თქვენით აღფრთოვანებულია. სწორ გამოსავალს ეძებს, სწორ გზას ეძებს, ძიებაშია. რომ ყველაფერი დააბრუნოს, ისე როგორც იყო, იმიტომ რომ ეხლა ყველაფერი შეიცვალა. ადრე ეს ადამიანი გრძნობდა თავს იმპერატორად თქვენს გვერდზე, მთავარ ადამიანად, თვითდაჯერებული იყო. ეხლა რა შეიცვალა, რატო? მე შეიძლება თვითონ საქციელი შეიცვალა ამ ადამიანმა თვითონ. და აქედან გამომდინარე შეიცვალა თქვენ დამოკიდებულებაც. აქ ადამიანი ფიქრობს იმას, რომ თქვენ დამოკიდებულება შეიცვალეთ მის მიმართ. ნახოთ ეხლა რას გიმალავთ. რომ ძალიან დამძიმებულია. ძალიან მძიმე ფიქრები აწუხებს და იმდენად მძიმედ არის, რომ არაფრის გაკეთების სურვილი არ აქვს. აქ ადამიანს დეპრესია აქვს ცოტა. უნდა რომ ახალში წავიდეს, უნდა რომ განულდეს და თითქოს ყველაფერი დაივიწყოს სიმძიმე, ყველაფერი გაუშვას და თავი იქნოს ისევ გამარჯვებულად. ამას გიმალავთ ადამიანი. ეს რა არის ოჯახის კარდი რა? ვიღაცასთან ყველასთან არა ადამიანი ოცნებობს თქვენთან ოჯახის შექმნაზე. და ვისთანაც არა ეს რას ნიშნავს? ვისთანაც არა და ვიღაცა იქნება გაცილებული, კონფლიქტია ყოფილ მეუღლესთან, შეიძლება იყოს ეს დედა, შეიძლება იყოს და, შეიძლება იყოს ვიღაცა ოჯახის წევრი, ქალბატონი. და ამას გიმალავთ. იმედგაცრუებებშია ძალიან ამასთან დაკავშირებით. იმედს ადამიანი არ კარგავს. და ქვეცნობიერში უნდა რომ ყველაფერი დაალაგოს, გამოასწოროს, იყოს მაგი და მართოს სიტუაცია. კითხოთ ახლა რა გეგმები აქვს თქვენთან დაკავშირებით? რას გეგმავს? მოსვლას გეგმავს და დალაპარაკებას. იმიტომ რომ აქ გრძნობები. თქვენ მისთვის საყვარელი ხართ. კარგი, გეგმავს ერთია და მოდით ნახოთ სინამდვილეში რას გააკეთებს. ჯერჯერობით სწორ გზას ეძებს. უნდა რომ ზრუნულად სწორად მოიქცეს, რომ არავინ არ დაზარალდეს. მაგრამ კრიზისშია და უჭირს ახლა რაღაც
სწორი გადაწყვეტილების მიღება. უძილო ღამეები, დეპრესია, დამძიმებულია ძალიან. დიდი გრძნობები აქვს თქვენს მიმართ აკადემიას. კრიზისი აქვს ყველა მხრიდან, სულიერი, ფინანსური, ფიზიკური, ძალების გამოცლა. ვიღაცა ქალის გამო. რომი ქალი, ეს ქალი ფარულად მოქმედებს. ან არ არის გამორიცხული ვიღაცასთან მაგიაც იყოს. რა თქმა უნდა, არ შეგეშინდეთ, ეს ძალიან პატარა პროცენტთან გათამაშდება. ოცნებები, ჯერჯერობით გოგონებო და ბიჭუნებო, აქ რაღაც ისეთი კონკრეტული, რაღაც ცოტა ჩახლართული აქ ამბავი. ფიქრები კარგი აქვს, გეგმები აქვს, მაგრამ ადამიანი დაბნეულია. თქვენ რჩება თქვენ რა შეგიძლიათ გააკეთოთ თქვენ ამ შემთხვევაში, რომ დაეხმაროთ საკუთარ თავს და ამ ადამიანს. თქვენ უნდა იმოძრავთ, თქვენ უნდა გაჩერდეთ, არ უნდა გაჩერდეთ, თქვენი გეგმებისკენ უნდა ანუ რა გეზიც გაქვთ აღებული, არ უნდა გადაუხვიოთ არც ერთ ვარიანტში. და მიენდოთ გრძნობებს. აქ არ არის ეჭვი ბევრი ფიქრი, მიენდეთ გრძნობებს, მიენდეთ საკუთარ ინტუიციას. ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც მიყურებთ, ვისაც არ აქვთ არხი გამოწერილი, გამომიწერეთ, დამიწერეთ ლაიქი, კომენტარი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია არხის განვითარებისთვის. პირად კონსულტაციებზე ჩასაწერეთ, მომმართეთ აღწერაში მითითებულ ნომერზე WhatsApp-ის საშუალებით. ყველას ბედნიერი დღე.